გამჭვირვალე სასამართლო, ნაფიც მსაჯულთა და მედიაციის ინსტიტუტი, პროცესების მიმდინარეობა, ადვოკატები, მათი შეხედულებები, კანონის უზენაესობა. გადაცემაში მართმსაჯულება. შაბათობით 11 საათზე, რადიო ძველი ქალაქის ეთერში. Salmebi ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ რადიო ძველი ქალაქის პირდაპირ ეთერში გადაცემას მართმსაჯულება, მიკროფონთან დათო ლიკლიგაძე მუშაობს. თქვენ იცით ამ გადაცემის შესახებ მეტნაკლებად, ვინ ჩვენი ერთგული მსმენელია. ეს არის გადაცემა, რომელიც დაფინანსებულია საქართველოს უზენაესი სასამართლოს მიერ. ეს არის რადიო ძველი ქალაქის პროექტი, პროექტს ხარს უჭერს ასევე ქუთაისის საქალაქო და სააპელაციო სასამართლოები. ჩვენ ამ გადაცემაში ყოველთვის გვყავს საინტერესო სტუმარი, ყოველთვის გვყავს იურისტი, რომლებიც გვიმარტავენ ასე თუ ისე თანადროულად, როცა რაიმე ხდება სასამართლოსთან დაკავშირებით, რათა უფრო გამჭვირვალე გახდეს ამ პროექტის მიზანიც. ეს გახლავთ, რომ მეტი გამჭვირვალობა შევიტანოთ, მეტი ადამიანი ჩაერთოს, მეტი სამოქალაქო ჩართულობა მოხდეს სასამართლო პროცესებისადმი. ამიტომ ეს თემა ეხება მედიაციას, ეხება ნაფიცაჯულებს, ეხება სასამართლო გამჭვირვალობას, მედიასთან ურთიერთობას, სპიკერ მოსამართლეებს. დღეს კი ჩვენ შევარჩიეთ შემდეგი თემა, საერთო სასამართლოების შესახებ ორგანულ კანონში განხორციელებულ ცვლილებებთან დაკავშირებით. მოგესალმებით, დღეს უკვე ბევრი საუბრობ სამ ცვლილებებთან დაკავშირებით. პარლამენტმა მიიღო ეს გადაწყვეტილება და უკვე ძალაში შევიდა. ამაზე სასაუბროთ ჩვენ დღეს სტუმრად მოვიწვიეთ ახალგაზრდა იურისტი, არაჩვეულებრივი სტუმარი გვყავს, როგორც წესი ჩვენ გადაცემაში. მით უფრო საიასგან განებივრებული ვართ კომპეტენტური ადამიანებისგან, ახალგაზრდებისგან. ეს გახლავთ გიორგი სანტურიანი, რომელიც გახლავთ, როგორც გითხარით, საქართველოს ახალგაზრდა იურისტი ასოციაციის ქუთაისის ფილიალის იურისტი. გამარჯობა გიორგი. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მართლაც რო საინტერესო საკითხია, იმიტომ რომ ისეთ სასიცოცხლო მნიშვნელოვან თემას ეხება, როგორიც და ხელისუფლებას ეხება, როგორიც სასამართლო ხელისუფლებაა, და ამ მხრივ ალბათ საინტერესო გადაცემა იქნება. დიდი მადლობა გიორგი, მადლობა პირიქით მოწვევისათვის, შეგაწუხეთ ამდილით, რომ დაგვთანხმდი მოწვევის სამსახურს. ვიცით, რომ საკმაოდ დადებითული გრაფიკით მუშაობს საია, დღე არ გავა იქ რაიმე ისეთი სერიოზული ივენთი არ დაიგეგმო სამართლებრივი კუთხით. გიორგი, მე რადიოსენებს უკვე უთხარი და კიდე ხა გავიმეორებ, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მთელი 9:30 საათის განმავლობაში საერთო სასამართლოების შესახებ ორგანულ კანონში განხორციელებულ ცვლილებებთან დაკავშირებით. მოდი, რა ცვლილებები განხორციელდა? მე ვიცი, რაღაც ამ ცვლილებაზეა საუბარი. მოგვიყევით და მე უკვე მივყვეთ ნენელა, რაც საინტერესო იქნება. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, ის არჩევის წესი მოსამართლეების ამ იუსტიციის საბჭოსი, და მე როგორც ჟურნალისტისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ცვლილება, რომელიც მედიას ეხება. ამაზე ცალკე ვისაუბროთ. ეხლა გითხარით კონკრეტულად რა ცვლილებები განხორციელდა? მართლაც რომ მნიშვნელოვანი ცვლილებებია, სამი ცვლილება აქვს უბრალოდ. ცვლილებ დოკუმენტს გულისხმობთ, თორე ქვე ცვლილებას თუ კი დავარქვევთ, მართლაც რომ ძირეული ცვლილებები არის შესული. ამ ხრივ ალბათ საზოგადოებას და ჩვენს მსმენელებს ემახსოვრებათ, რომ დისკუსია, ძალიან ცხარე დისკუსია მიმდინარეობდა, უნდა შესულიყო თუ არა ცვლილებები, რა პრინციპით უნდა არჩეულიყო იუსტიციის უმაღლესი საბჭო, იქ რომელიმე წევრი უნდა დარჩენილიყო მოქმედი თუ არა. ამ ხრივ ყველაფერი, ეს დოკუმენტი, პროექტი გადაიგზავნა ვენეციის კომისიაში და მხოლოდ ამ დასკვნის შემდეგ გახდა შესაძლებელი საპარლამენტო დისკუსიების წარმართვა და შემდეგ ამ კანონ პროექტის მიღება. მე ძირითადად გავამახვილებ იმ რამოდენიმე პრინციპზე, რომელიც ძირეულად ცვლის სისტემას. პირველი, როგორც მოგეხსენებათ და განსაკუთრებით მედიის წარმომადგენლებს ძალიან კარგად ემახსოვრებათ, რომ სასამართლო პროცესები ამ ხრივ მათთვის დახურული იყო. სასამართლო პროცესი საჯარო იყო იმ გაგებით, რომ ნებისმიერ მოქალაქეს შეეძლო იქ დასწრება, ღია იყო სასამართლოს ხდომა, მაგრამ მედიისთვის დახურული. რას გულისხმობდა? ვიდეო გადაღება, ფოტო გადაღება, სტენოგრაფირება და ასე შემდეგ. თუმცა აქ უნდა ითქვას, რომ ჟურნალისტის დაშვება ჩვეულებრივად შეიძლებოდა. ჟურნალისტი შეიძლებოდა, თუმცა ჟურნალისტის ძირითადი პროფესია ხომ ისაა, რომ რაღაც აღბეჭდოს, რაღაც დააფიქსიროს და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ მათაც ხომ ქონდათ გარკვეული არგუმენტები დაუშვათ, ეს რატო არ ხდებოდა? იყო ის წესრიგის დაცვასთან დაკავშირებით, იყო ხშირად პოლიტიკური მანიპულაციის საშუალება, კამერის დანახვა. იმიტომ რომ მე მახსოვს, როდესაც პირდაპირ გეტყვით, როდესაც ჩვენ ვიღებდით, დაუშვათ რაღაცა იყო ესეთი პოლიტიკურად ანგაჟირებული ან რაიმე ისეთი
ცნობილი საქმე, მიდიოდნენ გადამღები ჯგუფები, იყნებოდა უამრავი პოლიტიკოსი და როგორც კი დავშეთ კამერები აღარ შევიდა, პოლიტიკოსები აღარ გამოჩნდნენ. ხო, ამიტომ მათ აღარ დაინტერესა აღნიშნული ისინი. ხშირად იყო მათი ისა, მაგრამ თუმცა მე რა თქმა უნდა როგორც ჟურნალისტი მიხარია, რომ საშუალება გვაქვს შევიდეთ, ჩავიწეროთ, გადავიღოთ ასე შემდეგ. აბსოლუტურად გასაგებია, მაგრამ სასამართლოში წესრიგის უზრუნველსაყოფად მაგალითად არის მანდატური სამსახური და აბსოლუტურად შესაძლებელია და ეს სასამართლოს ფუნქციებში შედის შემდეგ რომ უზრუნველსაყოფად. თუმცა ჩვენ აქამდე მოведით მაინც გიორგი, იცი თავიდან ისეთი არეულობა იყო. იმ არ გნებავთ მანდატურის კუთხით, მანდატური არ ერქვა მაშინ რაც ერქვა გნებავთ ისა მოქალაქეების პრესის. თავისთავად უკვე როცა ეს წესრიგი დადგა, უკვე შეიძლებოდა პრესის შეშვებაც გეთანხმებით, მაგრამ მივედით აქამდე უბრალოდ. გასაგებია, თუმცა ყოველ შემთხვევაში თანხმდებით ყველგან მთლიან საზოგადოება შეთანხმდა რომ ისე განსაკუთრებით მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე საქმეებზე ღია სასამართლო პროცესები უნდა გამართულიყო და უნდა გაიმართოს. და პრინციპში ეს დავის საგანი ეხლა მაინც არ არის. ასე რომ ჩვენს მაგალითად საიამ 2012 წელს გააკეთა კვლევა სხვა კოალიციის პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად, სადაც ერთ-ერთ მიმართულება სწორედ ეს იყო, რომ უნდა პროცესები უნდა საჯარო გამხდარიყო ამ მიმართულებით, რომ მედიას უნდა გაეშუქებინა. და იქ გადაღება ვიდეო ასე შემდეგ მისცემოდათ. საბედნიეროდ ეს ცვლილება შევიდა და უბრალოდ სხვა რეგულაცია, მაგალითად თუ კი არის ვიდეო გადაღებაზე საუბარი, იქ საზოგადოებრივ მაუწყებელს უპირატესობა ენიჭება, შეუზღუდავად მათ შეუძლიათ გადაიღონ სასამართლო პროცესები და შემდეგ მათ უარის თქმის უფლება არ აქვთ, რომ სხვა მედია საშუალებას ამ კადრებზე უარი. ანუ უპირატესობა კი არა, მე ვიტყოდი ეს ვალდებულება აქვთ როგორი, ხო? რადგან საზოგადოებრივ მაუწყებელია ეს აბსოლუტურად გასაგები არის და თუ კი ისინი არ სარგებლობენ ამ უფლებით, შემდეგ მაგალითად 2-ზე მეტი დაინტერესებული მედია საშუალება თუ კი არის, კენჭისყრით განისაზღვრება ეს ყველაფერი. ისე კი სასამართლო თვითონაც ახორციელებს ჩაწერას, ასე რომ პრინციპში ამ მიმართებით და მაგალითად ცნობილ საქმეებზე, მაგალითად ივანე მერაბიშვილის საქმეებზე, მაგალითად ბაჩვა ბაჩანა ახალაიას საქმეზე, პრინციპში საჯაროობის კუთხით უკვე პრობლემები არ დგას. ერთ-ერთი ცვლილება სწორედ ეს იყო, რომელიც შევიდა. რა შეეხება მეორეს და ალბათ ესეც არანაკლებ და შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი იყო იუსტიციის უმაღლეს ის საბჭოს დაკომპლექტების წესის შერჩევა და ცვლილება. მე მოგახსენეთ რომ ეს ყველაფერი გადაიგზავნა ვენეციის კომისიაში და მათ ნაწილი ამ კანონპროექტისა მოიწონეს, ნაწილი არა. მაგალითად ძველი კანონპროექტი ითვალისწინებდა რომ ახალი კანონის მიღებისთანავე აბსოლუტურად ყველა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი დათხოვნილად ჩაითვლებოდა და შემდეგ უკვე უნდა არჩეულიყო. მაგრამ არჩევის წესში დაცხო იყო, მაგალითად არ შეიძლებოდა არჩეულიყო სასამართლოს თავმჯდომარეები, კოლეგიისა და პალატის თავმჯდომარეები. რაზედაც მათ უარი თქვეს და სხვათაშორის საინტერესო მოტივი იყო, იმიტომ რომ თუ კი მაგალითად ხელისუფლებამ სხვა ხელისუფლება მოვა, ისიც მოინდომებს შეცვლას და ესე განუწყვეტლივ ცვლილება ქაოს გამოიწვევსო. ასე რომ მათ რეკომენდაცია იყო რაღაც შვალედური გოლის მოძებნა. და რა გამოინახა ამასაც გეტყვით. Ну, ძირითადად პოზიტიურ ცვლილებებზე არის საუბარი და პოზიტიური ცვლილებები შემიძლია დავასახელო რამოდენიმე, მაგალითად იუსტიციის უმაღლესი საბჭო, რომელიც შედგება 15 წევრისაგან, ადრე მაგალითად 2 წევრს ნიშნავდა პრეზიდენტი. ახლა ვეღარ ნიშნავს. ახლა ვეღარ ნიშნავს. ეს უშუალოდ მიბმულია მეორე საკითხს, რომელიც საკონსტიტუციო პრეზიდენტს აპრიორი ვინც უნდა იმას დანიშნავდა, ხო, თავისთავად. გასაგებია, პრეზიდენტი საკუთარი ინიციატივით ნიშნავდა და რა თქმა უნდა არავისთან კონსულტაციას არ გადიოდა, მაგრამ აღნიშნულის გაუქმება მიბმულია, რასთან თქვენ იცით, რომ იმდინარე საკონსტიტუციო ცვლილებებით 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ პრეზიდენტი უკვე აღარ იქნება ისეთი უფლებებით აღჭურვილი, როგორც იყო მანამდე. ანუ რაღაც კუთხით გადანაწილებულია აღმასრულებელ მთავრობასა და პრემიერ-მინისტრს შორის. ეს ახალი იმით, ხო? დიახ, რომელიც ძალაში შევა 2013 წელს. შესაბამისად, ეს უფლებაც აუცილებლად უნდა შეზღუდულიყო. პირველი არის ეს. რა შეეხება მეორეს, აქ დანარჩენი წევრი და დღევანდელი 15 წევრისგან, ანუ გაიყო როგორ 8 წევრს ნიშნავს თვითონ მოსამართლეები, თვითონ მოსამართლეები ნიშნავენ, ხოლო 6 წევრს ნიშნავს პარლამენტი. კი ბატონო, ეს 14. 6 წევრს არა. ერთი წევრი უზენაესა, კი ბატონო, ერთი უზენაესა სამართლოს თავმჯდომარე და საბოლოოდ 15 გამოდის. ხო, საბოლოოდ 15. ანუ უზენაესა თავმჯდომარე ეს ისა აპრიორი არის. უზენაესა სამართლოს თავმჯდომარის დანიშნვა თავის პროცედურა აქვს, ეს კონსტიტუციით რეგულირებული არის. პრეზიდენტს არგინებს ნიშნავს საქართველოს პარლამენტი, ასე რომ ეს აბსოლუტურად სხვა ფიგურა. დანარჩენი 8 წევრი ინიშნება მოსამართლე კონფერენციის მიერ. პრინციპში ესეც ადრედაც ესე იყო, თუმცა აქ შევიდა ერთი ცვლილება.
ადრე უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე თვითონ წარადგენდა კანდიდატებს. Ამ შვიდს ხო თუ რომელს? 8-ს. თვითონ წარადგენდა კანდიდატებს და ეს გარკვეულად ზღუდავდა. Იმიტომ რომ თავისი ინიციატივით ეხლა შევიდა და დაუშვათ ნებისმიერ მოსამართლეს შეუძლია დააყენოს კანდიდატურა. აა ნებისმიერ შეუძლია? ეს ქალბატონი ნათიაც კეპლაძე აპროტესტებდა მახსოვს რომ ნებისმიერს უნდა ქონდეს უფლება ცოტა ხნის წინ და არა ქალბატონი ნათიაც კეპლაძე აპროტესტებდა რა კუთხით ეხლა აგიხსნით. ანუ არა მე მეგონა არ ქონდა ნებისმიერს და იმიტომ არა ნებისმიერს აქვს მაგრამ რა განსხვავება არის გეტყვით. როგორც გითხარით ძველი კანონ პროექტით როდესაც შეუწყდებოდა მიმდინარე იუსტიციის უმაღლეს საბჭოს უფლებამოსილება შემდგომში სასამართლოების თავმჯდომარეებს კოლეგიისა და პალატის თავმჯდომარეებს აღარ უნდა ქონოდათ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არჩევის უფლება. ამ ყველაფერზე ვენეციის კომისიამ უარი თქვა და თქვა ესეთ რეკომენდაციებს რაღაც შვალედური გამოეძებნა და შვალედური გააკეთეს ესე რომ სასამართლოების თავმჯდომარეებს არ ექნებათ უფლებამოსილება მაგრამ კოლეგიისა და პალატის თავმჯდომარეებს, მაგრამ არა უმეტეს სამისა ექნებათ უფლებამოსილება არჩეული იქნენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. და რა გაკეთდა, იცით? ეს ამ სამ წევრზე განსაკუთრებული კენჭისყრა დაწესდა, გამოიყო. და ქალბატონი ნადიაც კეპლაძე სწორედ ამას აპროტესტებდა, რომ ეს სამი განსაკუთრებით არ უნდა მომხდარიყო მათი არჩევა. ანუ ამ განსაკუთრებულ არჩევაში რა იგულისხმება? რა პრივილეგია რა იმე? მაგალითად, კი ბატონო, კოლეგიის თავმჯდომარეები და პალატის თავმჯდომარეები არა 8 წევრთან ერთად, არამედ ამ სამ ადგილზე ცალკე მიმდინარეობდა კენჭისყრა და არ უნდა გამოყოფილიყო. ანუ კონკურენცია იყო უფრო დაბალი. და მეორე საკითხი კიდევ, აქ ქალბატონ მაგალითად ასეთ ინტერპრეტაციას აკეთებდა, რომ არა მხოლოდ მიმდინარე კოლეგიის და პალატის თავმჯდომარეებს უნდა მიცემოდათ საშუალება, არამედ ჩვეულებრივ მოსამართლეებსაც, რომლებთაც შესაძლებლობა ექნებოდათ მომავალში გამხდარიყვნენ კოლეგიისა და პალატის თავმჯდომარეები. მიხვდით, ამას აპროტესტებდა. მაგრამ თვითონვე შემდგომ მიიღეს გადაწყვეტილება მოსამართლეთა კონფერენციის წარმომადგენლებმა ან მოსამართლეებმა, რომ ეს არ გაეზიარებინათ, ასე რომ თვითონვე გადაწყვიტენ შეიზღუდნენ ესე რომ ვთქვა თავიანთი უფლებები. შემდგომი ერთ-ერთი პოზიტიური ცვლილება არის რა? როდესაც პარლამენტი ირჩევს 6 წევრს, დიახ, ადრე მაგალითად ადრე იყო 4 წევრი, ნუ ესე ვთქვა. ერთი წევრი თანამდებობრივად აპრიორად იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ხდებოდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი. პარლამენტის. კი ბატონო, და აგრეთვე პარლამენტის წევრები. ეხლანდელი ცვლილებით ეს დეპოლიტიზირება მოხდა ამის და იქ უნდა ეს ყველა პარლამენტიდან წარდგენილი პარლამენტის წევრი იყო. პარლამენტის წევრები ხდებოდნენ ხოლმე. ეხლანდელი ცვლილებით ის 6 წევრი რომელიც წარდგენილი იქნება, უნდა იყოს მაგალითად აღიარებული მეცნიერი სამართლის დარგში და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს პარლამენტის წევრი ან იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე. დეპოლიტიზირება მოხდა ამ ყველაფრის. და კიდევ ერთი, მაგრამ იურიდიული გარდაცვალება უნდა ქონდეს ყველა საუცილო. რა თქმა უნდა, კვალიფიკაცია, 10 წელი გამოცდილება პროფესიით მუშაობის და ასე შემდეგ, ანუ საკვალო საკვალიფიკაციო მოთხოვნებია და კანდიდატის წარდგენა მაგალითად შეუძლია არასამთავრობო ორგანიზაციებსაც, იგივე ადვოკატთა ასოციაცია საქართველოს. საპარლამენტო კვოტით? კი ბატონო, კანდიდატის ოღონდ არ უმეტეს სამისა, მაგალითად ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ სამი კანდიდატურა წარადგინა და მეორე ტურში მაგალითად ერთ-ერთი გასული არის. და ვინ არის? ნინო ბაკაკური. ანუ ეს პროცედურულად არ არის დარღვევა, შემდეგ პარლამენტი გაიზიარებს, ამას არ გაიზიარებს, ეს ცალკე საკითხია. და ერთ ცვლილებაზე, რომელსაც კიდევ საუბრობდით, ადრე კენჭისყრა თვითონ გამოვლენა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებისა იყო ღია. დიახ. ეხლა ეს შეიცვალა ფარული კენჭისყრით. ანუ ეს ღია უფრო თავისთავად იმას იწვევდა. რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ, როგორ ხდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარემ, ანუ იგივე უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, წარადგენდა კანდიდატურას და ღია კენჭისყრითვე უნდა დაიჭირათ ან არ უნდა დაიჭირათ? ანუ ფაქტიურად ეს ყველაფერი ღიად, ანუ მე ვიზიარებ, ან არ ვიზიარებ, რა თქმა უნდა, ამ თავისუფლებას ზღუდავს. აჰა. ანუ ეს პოზიტიური ცვლილებაა თავისთავად. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ანუ მთლიანობაში მე ვახსენე, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ დადოკლევა გაცილებით ადრე, სანამ თუნდაც ხელისუფლება შეიცვლებოდა და მაშინ ეს ყველაფერი იქ ასახული იყო. არჩევის პრინციპებში რა რაღაც ნაწილი გაზიარებული არის და ეს პოზიტიური აბსოლუტურად და პოზიტიურად შეაფასა მთლიან სამოქალაქო სექტორში. თქვენ გიორგი კონდათ თვარწვდები ერთი კვირის წინ, მე ვიყავი მოწვეული ამ შეხვედრაზე, მაგრამ სამწუხაროდ ვეძავეს არის ქალაქში არ გახდით. ეს თქვენი შეფასებების პრეზენტაცია კონდათ აქ საიაში თვარწვდები?
კი, ეს იყო, ეს არის სისხლის სამართლის მიმართულებით, სისხლის მიმართულებთან დაკავშირებით. არა. ეს ცვლილებ თქვენ გულის მომ ისიც იყო სხვათაშორის იმ პრეზიდენციაზე მე არ ყოფილვარ. ასე რომ ვერ მოგახსენებთ, მე ვიცი, რომელიც ჩვენს ოფისში იყო, ეს სისხლის სამართლის საქმეებს ეხებოდა, მონიტორინგი იყო, ესაც სასამართლო სისტემაა პრინციპში, მაგრამ კონკრეტულად ამ მიმართულებით შეხვედრაზე მე არ ყოფილვარ, ასე რომ ვერ მოგახსენებთ. კი ბატონო, ეხლა რაც შეეხება ამ ცვლილებთან დაკავშირებით, მოდი მედიის თემას დაუბრუნდეთ ჯერ და შემდეგ თუ დაგვჭირდება რომ კიდე ვისაუბროთ საკმაოდ საინტერესო. არა, იმიტომ რომ კიდე არის იქ ფუნქციური გადანაწილება იყო ძალიან საინტერესო. აი მაში გითხარით ამის შესახებ და მე გავაკეთოთ შეფასებები მაშინ სანამ. ძალიან პროცედურაში ვარ შევიდე, ანუ მარტივად რომ დავყოთ, ესე იგი ძირითადად სასამართლო მართლმსაჯულების სისტემა როგორ არის? არის მოსამართლეთა კონფერენცია, რომელიც აერთიანებს ყველა მოსამართლეს. ეს მოსამართლეთა კონფერენცია თავის მხრივ ირჩევს უმაღლეს ორგანოს, რომელსაც ყველაზე დიდი უფლებები ენიჭება, ესაა იუსტიციის უმაღლესი საბჭო. მაგრამ ეს კონფერენცია იკრიბება როგორც ესე წელიწადში ერთხელ. შესაძლებელია რიგარეშიც შეიკრიბონ როგორც ახლა, მაგრამ როგორც ეს წელიწადში ერთხელ. არის კიდევ ერთი ორგანო, იკრიბებიან სული რჩევენ ის ახალ წევს თუ როგორ ხდება. ანუ რამე ხეთი რჩევენ ამ წევს, ახლა ჩვენ იუსტიციის საბჭოს რო აღიქვით. 4 წლით. 4 წლით, ხო? კი ბატონო. და არის კიდევ ერთი ორგანო, კონფერენციის ადმინისტრაციული კომიტეტი. ეს კომიტეტი არის ერთგვარ შუალედური, ანუ კონფერენციიდან კონფერენციემ და რაღაც შუალედურ გოლს ასრულებს საბჭოსა და ამ კონფერენციას შორის. და ყველაზე საინტერესო რა იყო იცით, ძველი რედაქციით ამ კომიტეტს ენიჭებოდა რიგ შემთხვევაში უფლებამოსილება, რომ აერჩია იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი. მაშინ როცა ეს ექსკლუზიურად არის მოსამართლეთა კონფერენციის, ანუ ყველა მოსამართლეს გადასაწყვეტი. და იქ თავისი არჩევის წესიდან გამომდინარე შესაძლებელი იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი სამ მოსამართლეს აერჩია. ამ კომიტეტის წევრ სამ მოსამართლეს. თან აპრიორი ხელუხლება ჰქონდა კომიტეტს. ამ კომიტეტს აპრიორი ამ კომიტეტს თავმჯდომარეობდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე, ანუ იგივე უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. ეს ესე აღარ იქნება ახლა. აჰა. და გამიჩნდა ამ კომიტეტს. საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილებაა ესა. აჰა. კარგი, თქვენ თუ დაასრულეთ, მაშინ მე გკითხავთ შემდეგ შეკითხვას. რაც შეეხება მედიასთან დაკავშირებით, ცვლილება რომელიც შევიდა. რა არის თქვენი პოზიცია, გნებავთ თქვენი პირადად იურისტის, გნებავთ საიესახელთ, არ ვიცი როგორ გნებავთ, რამდენად ეს კარგია მედიისთვის, რატომ არის კარგი მედიის და საზოგადოებას რას მოუტანს დაუშვათ ისა, ან რა ზღუდავდა ამ ნახა როცა გადაღებები არის სასამართლო დარბაზში. იცით რა ხდება, ამ ხრივ ჩვენ ახსენეთ თავიდანვე რომ ნებისმიერ პირს პრინციპში შესვლა იქ შეეძლო. კი ბატონო. ჩანაწერები ხომ ეს დახურული არ ერქვა. კი ბატონო, დახურული არის. ხშირად ჟურნალისტებიც უშვებენ შეცდომას, როცა ამბობენ რომ სასამართლო ჩვენთვის დახურეს, სასამართლო დახურულია, აი ხე სამართლო გაიხსნა, არა დახურულის არ ყოფილა, უროდ გადაღება არისო, სხვადასხვა რა თქმა უნდა. მაგალითად ჩანაწერების. კი ბატონო, იქ თუ გინდა ხატვა შეიყვან და ან თუ გინდა გადაიღებდი გარედან რაღაც ხედებს და შეიძლება ესრებოდი და ყველაფერს იტყოდი, ხო? მე ჩაწერდი გარეთ ამ ხალხს. ეგეც კი ბატონო, შესაძლებელი იყო, თუმცა მეორე მხრივ არსებობდა ისევ და ისევ, მაგალითად, ერთხელ გავიხსენებ აპელაციის თავმჯდომარემ ესეთ რამ თქვა, რომ რაც მე ვარ აქ, არც ერთი შუამდგომლობა განცხადება არ შემოსულა მედიის მხრიდან, რომ მათ სურდათ გადაღება. შესაბამისად, არის რეგულაცია, არ არის რეგულაცია დაშვებული, ამისო გაკრიტიკების საშუალებაც არ გაქვთ თქვენ. აა, მოიცა როგორ უკვე რო შევიდა ცვლილება მის მერე. არა, მანამდე. ანუ როგორ იყო ისეთ, არა, როგორ იყო ისეთ, რაღაც ორაზროვანი დებულება იდო. სასამართლოს ნებართვით ეს შეიძლებოდა. ხო, იმიტომ რომ მე გადამიღია მაგალითად აზალის დროს. გადამიღია რომ ესა დაუშვათ ყოფილა რაღაც შემთხვევა, აი მაგალითად სასამართლოსთან დაკავშირებით პროექტი მქონია, გადაღება მქონია და მოსამართლე მიცოდა და მე დაშვებული ყოფილვარ კამერით. იქ როგორ იყო იცით, სასამართლოს მიერ უფლებამოსილი პირიო. მაგრამ სასამართლოს მიერ უფლებამოსილი პირი თვითონ სასამართლოს მუშაკი იყო, თუმცა ეს სხვა პირი ამის განმარტების პრობლემაა. ეს ცალკე უნდა დარეგულირებულიყო, თუმცა არც ერთ სასამართლოს გარდა თბილისის აპელაციისა და თბილისის საქალაქოსი ამგვარი რეგულაცია არ ქონდა მიღებული. ანუ ბუნებაში ეს რას ნიშნავდა, პრინციპში გაუგებარი იყო. და მე რას ვამბობ უბრალოდ, რომ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის საქმეები არსებობდა. საზოგადოება ითხოვდა ბუნებრივია ინფორმაციის მიღების უფლება, ერთ-ერთი ძირითადი უფლება. შესაძლებელია ყოველას არ აქვს შესაძლებლობა დაესწრო სასამართლო პროცესს, ამიტომ ბუნებრივია ამის გაშუქების ინტერესი არსებობს.
და რაც უფრო გამჭვირვალე გახდება, ამ ხრივ პირიქით ეს როცა საჯარო საქმეებია დაუშვათ და მაღალი ინტერესია საზოგადოების, მაგრამ ხო არის ახლა რიგითი ადამიანის რაღაცა ვიღაცა მღობე რომ მოიპარა დაუშვათ და რაღაცა ხო რიგითი საქმეები არ შეგხვდება ხო არა არ შეგხვდება, მაგრამ უშოთ მე რომ მომინდეს ალადყოფურად და ვიღაცამ რომ რაღაცა ჯარტისთვის მღობე შეახსნა ერთი და იმას ასამართლად დავესრო და გადავიღო ეგეც საინტერესო არის ხო არა ეგია საინტერესო, მაგრამ იქ რაღაცა ბრალდებულის უფლებები რამე პრეზუმცია არა ბრალდებულის რა თქმა უნდა უდანაშაულობის პრეზუმცია და არაბრალდებულობის პრეზუმცია ეს უმთავრესი არის რა თქმა უნდა ისე უნდა იქნას გაშუქებული ეს ყველაფერი ეს არ დაირღოს ეს უფლება მაგრამ აქ მეორე საკითხი არის თუ კი თქვენ თვლით და მედია თვლის რომ ეს უნდა გაშუქდეს და პროცესი ღია მაშინ არანაირი პრობლემა არ არსებობს და თუ კი დაუშვათ ბრალდებული თვლის რომ რაღაც უფლებები შეიძლება მის შეილახოს კი ბატონო არსებობს ამის საშუალება მან შუამდგომლობით უნდა მიმართოს სასამართლოს და თუ კი დაასაბუთებს ეს ამ დაიხურება კი ბატონო ან და ისე მოხდება რომ დაუშვათ დაიხურება ხარებს შემდეგ შეუძლიათ ეს გადაღება გამოითხოვონ სასამართლოს ამ ყოველთვის იღებს და მათ ხელსაწერენ რომ გაუცემლობაზე ხელსაწერენ შემდეგ კი ბატონო მე როგორც ვიცი ნაფიც აჯუთა სასამართლოს გადაღების დროს ნაფიცები არ უნდა გამოვაჩინოთ კი ბატონო იმიტომ რომ მათი იდენტიფიკაცია უნდა გამოირიცხოს კი ბატონო თუ არა ანუ თუ კი კადრში ოდნა მოხდება დაედოს კუბიკები რაღაცა ესა კი და რა შეეხება ამ ნაფიც საჯულები აბსოლუტურად სხვა სივრცეა მაგალითად ერთი სასამართლოს დომის დროს რომ იმართებოდეს ეს ყველაფერი დაწყლებოდეს საქმე კიდევ გასაგებია მაგრამ ეს დროში გაიწელება ამიტომ შეიძლება საზოგადოება დაინახავს ხო საზოგადოების წნეხი რაღაცას იცნობს მithumetes იმ პირობებში ეგეც ჩვენ დასკვნა დაიდო ერთ-ერთი რომ ჩვენთან სამწუხაროდ არ არის უზრუნველყოფილი ნაფიც საჯულების გარეზე გავლენისაგან დაცვა კი ბატონო. ამიტომ ეს დიდ რისკებს ქმნის. რისკი არის რა თქმა უნდა. და რა შეეხება ამ მთავარ ცვლილებებს იუსტიციის საბჭოს დაკავშირებით, როდის მოხდება საბოლოოდ როდის გვეყოლება იუსტიციის საბჭო და როგორ მოხდება საჩეების ეს მე როგორც ვთქვი მეორე ტური ეს კონფერენციაზეც არის და პარლამენტშიც როგორცაცაა ჩადადა ეს საჩეები. არა, სასამართლო მაირჩია უკვე იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები იქა. ეხა არის სადისციპლინო კოლეგიის წევრი მეორე სხნომაზე ან კრებაზე უნდა გადაწყდეს ეს ყველაფერი. რა შეეხება პარლამენტში, პარლამენტს თავის პროცედურა გამის არჩევის, ანუ იქაც ვენეციის კომისიის დასკვნა. პარლამენტის წევრებს პარლამენტში ირჩევენ თუ კონფერენციაზე ირჩევენ? არა, პარლამენტში, პარლამენტში. პარლამენტი ირჩევს იქ და უბრალოდ როგორ არის, ცით კოტა რა რახმა არის საჭირო ამ ყველაფერზე იუსტიციის ვენეციის კომისიამ დადო დასკვნა რომ მაღალი კვოტა უნდა ყოფილიყო იმისთვის რომ მაგალითად უმცირესობის ინტერესებს გათვალისწინებული ყოფილიყო რა და ესე იგი ეს ჩაიდო 2/3-ის კვოტით 2/3-ის და 2/3-ი ვერ გადაალახა ბევრმა ხო? ხო, მაგრამ იქ ასეთი დათქმას დაიდო რომ 2/3-ი რომ ვერ აიღოს ეს ჩიხში არ უნდა შეგვიყვანოს ამ ყველაფერმა, ამიტომ გამოსავალი დაიდო სამ ტურიანი არჩევნებია. პირველი 2/3-ი თუ კი ვერ გადაალახეს, შემდეგ იმართება მეორე ტური. და გადადიან შემდგომ კანდიდატები, ან 12 კანდიდატი გადავიდა, ვერც ერთმა ვერ აიღო 2/3-ი. ამიტომ ორჯერ გამრავლებული 6 ადგილი 12 არის და შემდეგ 12 გააგრძელებს უკვე თუ არ ვწდები დღეს არის ისე რამდენი იყო წარდგენილი? აა ვერ გეტყვი ზუსტად. ბევრი იყო ალბათ ხო? 30 მეტი თუ არ ვწდები. და ამ 12-დან კიდევ შეიძლება გახდეს საჯარო მესამე ტური, ხო? მესამე შეიძლება გახდეს და ესეც არ არის გამოსავალი, შესაძლებელია სამი ტური შემდეგაც არ აირჩეს და ამ შემთხვევაში კიდევ ხელახლა ვიწყებთ იმ პროცედურას. თავიდან პროცედურები, ხო? საინტერესოა. პრინციპში ძალიან კარგია, იმიტომ რომ საბოლოოდ მიყვართ იქამდე რომ მეტი გამჭირვალობა, მეტი ნაკლები ზეგავლენა პოლიტიკური და ასე შემდეგ. მაგრამ მე მაინც ეს ჩემი შეფასება, მე მაინც თქვენ როგორც იურისტი გადაცემა უკვე ფინალისაკენ გაემართა, ასე ვთქვა და მე მაინტერესებს, აი თავში მქონდა ეს შეკითხვა და მაშინ მე თქვენ დამატებით ისინი მოვისმინეთ. საია როგორ აფასებს ზოგადად, რა მოწონს, რა არ მოწონს, იმიტომ რომ თქვენ რაღაც ნაკლოვანებები არაფერი არ გითქვამთ, ყველაფერი რაღაც პოზიტიური თქვით. თუ აი ესეთი რაიმეს თუ აკრიტიკებთ ამ ახალ ცვლილებებში, კიდევ ერთხელ რა მოგწონთ და თქვენ როგორ შეაფასებთ ეს ამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის? კი ბატონო, მე მთლიანად მაგალითად იგივე შეფასებას გავაკეთებ, რაც ჩვენმა თავმჯდომარემ, იმიტომ რომ ჩვენი თავმჯდომარე ამ პროცესს ესწრებოდა, მე გულისხმობ თვითონ მოსამართლეთა. კი ბატონო, კახა კოჟორიზე მოსამართლეთა კონფერენციაზე ესწრებოდა იქ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს ესწრებოდნენ მთლიანად პროცესი შეფასდა საკმაოდ დადებითად, იმიტომ რომ იქ უზრუნველყოფილი იყო პრინციპში აზრის გამოხატვა და ეს ყველამ დაინახა კარგად. არანაირი შეზღუდვა არ იყო. მაგალითად შეკითხვები გაჩნდა ჩვენის მხრიდან შეკითხვის წესთან.
დაკავშირებით, ანუ რა, კანდიდატები როდესაც გამოდიოდნენ, ყველა თავის მოსაზრებას აფიქსირებდა. კი ბატონო. ბუნებრივია მოსამართლეების მხრიდან გაჩნდა შეკითხვები და მათ კანდიდატებისათვის სურდა შეკითხვების დასმა. მაგრამ რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, თვითონ მოსამართლეთა კონფერენციამ გადაწყვიტა, რომ შეკითხვის უფლება შეეზღუდათ. თავიანთი თავისთვის. არა და არჩევის და არჩევითობის იდეა, პრინციპი რა არის? კანდიდატი გამობრძანდება, თავის მოსაზრებებს აფიქსირებს და ვინც არის ამომრჩეველი, ბუნებრივია მან შეკითხვა უნდა დასვას, იმიტომ რომ აქვს შინაგანად მოთხოვნილება შეკითხვის დასმისა. და როდესაც თვითონვე იზღუდა ამ უფლებას, ოდა არ იყოს გასაკვირი. ამ მიმართულებით იყო ხარვეზი და ეს ღიათაც გაჟღერდა, თუმცა არსობრივად ეს მათივე გადასაწყვეტი იყო და რაიმე ამით დიდი არ შეზღუდულა პრინციპში. ხმის ფარულობა იქნა დაცული, ღიათ ჩატარდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადრე მაგალითად ეს სხდომებიც არ იყო გამჭვირვალე. ნუ ყოველ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვა, რომ ყველა საუკეთესო რაც ჩატარებულა აქამდე, ხო? არა, კი ბატონო, წინ გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ ადრინდა 2012 წლამდე კიდე უფრო უარესი რედაქცია იყო, რაღაც ცვლილებები შევიდა, ეხაც კიდე შევიდა და ყოველ შემთხვევაში უკეთესი არის ვიდრე ძველი. ძალიან დიდი მადლობა. ანუ როგორც საეს იურისტმა გიორგი სანტურიანმა აღნიშნა და მეც გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ეს ახალი ცვლილებები წინ გადადგმული ნაბიჯია, ეს მოიწონა ვენეციის კომისიამაც, დასკვნაში წერია, რომ ეს არის აშკარა წინ გადადგმული ნაბიჯი, ამით ისარგებელს არამხოლოდ მოსამართლე, სასამართლო ხელისუფლება, ბუნებრივია იღებს ქვეყანა მთლიანად, უბრალო მოქალაქეები და რაც უფრო მეტად გამჭვირვალე იქნება სასამართლო, რაც უფრო მეტად თავისუფალი იქნება პოლიტიკური ზეწოლისაგან და ფინანსური დამოუკიდებლობა იქნება და პრინციპში ამას მიღწეული ახლა, რასაც ქვია, მატერიალური ტექნიკური ბაზით და ყველა შესაძლებლობით უკვე სასამართლო არის აღჭურვილი ყველანაირად მაღალ დონეზე, ევროპულ დონეზე და ამერიკულ დონეზე და მას ისეც უნდა ერთვება, რომ რა დასამალია, რომელიც არ იყო აქამდე და იქნება პოლიტიკურად სახელისუფლო წნეხისგან აბსოლუტურად თავისუფალი სასამართლო. ნუ ახლა ამაზე არ ამიკამათობს, რომ ეს ნიშნავს ხვალინდელ კარგ ცხოვრებას ზოგადად ჩვენთვის, შენთვის, ჩემთვის და ნებისმიერი რადიო სამსახურისთვის და ბუნებრივია მიხარია, რომ ჩვენ მაინც საზიკეთო და პოზიტიურ ცვლილებებზე ვსაუბრობ და არ გვიწევს რაღაც ყოველთვის რაღაც ახალი როცა ხდება სუკრიტიკა და კრიტიკა. ძალიან დიდი მადლობა, თქვენ თუ რაიმეს დამატებას არაპირებთ. არა, კრიტიკა ყოველთვის ახლავს კანონს, იმიტომ რომ ცხოვრება ვითარდება, დინამიურია და ბუნებრივია შენიშვნები მანამდეც არსებობდა, ეხლაც იარსებებს და აწიდაც იქნება. მაგრამ პოზიტიური რაც არის ის ითქვა, ეს დადებითია მიესალმებით. სამამისად უფრო უკეთესის მოგოდინში ვართ. დიდი მადლობა. რადიო მსმენელებს შევახსენებთ, ეს გახთათ ბატონ გიორგი სანტურიანი, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის ადვოკატი. მე კი დათოლი კილიკაძე გახლავართ, რომელიც უძღვებოდი გადაცემას მართმსაჯულებას. შევახსენებთ, გადაცემა მართმსაჯულება რადიო ძველი ქალაქისა და უზენაეს სასამართლოს, საქართველოს უზენაეს სასამართლოს ერთობლივი პროექტია. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ყოველ ორ კვირაში ერთხელ ახალი სიახლეებით და სასამართლო გამჭვირვალობასთან დაკავშირებული სიახლეებით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ვიმე მეც ასევე ორი კვირით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. გამჭვირვალე სასამართლო, ნაფიც მსაჯულთა და მედიაციის ინსტიტუტი, პროცესების მიმდინარეობა, ადვოკატები, მათი შეხედულებები, კანონის უზენაესობა, გადაცემაში მართმსაჯულება. შაბათობით 11 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში.